კლასიკური მუსიკის ფესტივალი ღამის სერენადები დასრულდა. ბათუმი თბილისის საერთაშორისო ფესტივალის სახელით ცნობილი ღამის სერენადების დასკვნით კონცერტზე მსმენელის წინაშე მსოფლიოში აღიარებული მეცოსოპრანო ნინო სურგულაძე წარდგა, რომელმაც ორკესტრთან ერთად მანუელ დე ფალიას ნაწარმოები „ჯადოქარის სიყვარული“ შეასრულა. მანამდე კი ორკესტრმა საქართველოს ვირტუოზები ვახტანგ მაჭავარიანის დირიჟორობით მანუელ დე ფალიას ნაწარმოები „სამწვეტიანი ქუდი“ და ბეთოვენის მერვე სიმფონია აჟღერა. თბილისის კონსერვატორიის დიდ დარბაში გამართული დასკვნითი კონცერტის კულმინაცია იქ შეკრებილი საზოგადოებისთვის დასამახსოვრებელი აღმოჩნდა. მსმენელმა მონაწილეები ხანგრძლივი აპლოდისმენტებით და შეძახილებით დააჯილდოვა. ნინო სურგულაძემ კი დამსწრე საზოგადოების მოთხოვნით კომპოზიცია „ბისზე“ კიდევ ერთხელ შეასრულა. ჩემი შეფასებით ფესტივალი, მე მგონი, ძალიან წარმატებული იყო, ძალიან დატვირთული, ყველანაირად ძალიან ბევრი საინტერესო სტუმრით და არაჩვეულებრივი რეპერტუარით და რა თქმა უნდა, საერთოდ ყოველთვის ისე ითვლება, რომ თავარია დასაწყისი და დაბოლოება და მიხარია, რომ ესე პოზიტიურად დამთავრდა, დასრულდა და მართლაც რომ ეს ბისიც რა თქმა უნდა სასიამოვნო ყოველთვის, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ეს ემოციური იყო დღევანდელი საღამო. დასრულდა დასკვნითი კონცერტი ჩვენი ფესტივალისა. წინვალეთ შეასრულა ორკესტრმა ბეთჰოვენის სიმფონია და რა თქმა უნდა ჩვენმა ვარსკვლავმა ნინო სურგულაძემ აღაფრთოვანა პუბლიკა, მისი დაუვიწყარი ხმა კიდე ყურებში გვაქვს. დასრულდა ფესტივალი ღამის სერენადები ძალზე წარმატებულად. მე ულოცავ პირველ რიგში ულოცავ ჩემ უსაყვარლეს ლიანა და გენიალურ ლიანა ისაკაძეს, ულოცავ ფესტივალის მთელ შემადგენლობას და ულოცავ ქართულ საზოგადოებას. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი კონცერტით. ფესტივალი ღამის სერენადები, რომელიც საქართველოს ულამაზეს მხარეში, აფხაზეთში, კერძოდ კი ბიჭვინთაში, ლიანა ისაკაძის მიერ დაარსდა, ტრაგიკული მოვლენების გამო გარკვეული პერიოდის განმავლობაში არ იმართებოდა. მისი აღდგენიდან კი წელს უკვე ღამის სერენადები მე-11-ად გაიმართა. ფესტივალი ღამის სერენადები კლასიკური მუსიკის მოყვარულთათვის ნამდვილად გამორჩეული ფესტივალი არის, რომელიც ქალაქ თბილისის და ბათუმის კულტურული ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ის უკვე აღდგენიდან მე-11 წელია ტარდება. მერია არის ამ ფესტივალის მუდმივი ერთგული მხარდამჭერი. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ფესტივალი გრძელდება. ის განსაკუთრებით მასშტაბური იყო წლევანდელ წელს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფესტივალი გაგრძელდება და ნამდვილად იქნება დღე, როდესაც კვლავ ფესტივალი დაუბრუნდება აფხაზეთს და მაშინ უკვე იქვეკნება ბათუმი, თბილისი, ბიჭვინთის ღამის სერენადები. ფესტივალის ფარგლებში ბათუმში დაგეგმილ ერთ-ერთ კონცერტზე ქართველი კომპოზიტორების მიერ შექმნილი ნაწარმოებები შესრულდა. მათ შორის იყო ვაჟა აზარაშვილის კომპოზიციებიც. თავად კომპოზიტორი კი ფესტივალის დასკვნით კონცერტსაც დაესწრო. მე მქონდა ბედნიერება, რომ ბათუმში ჩატარდა ორი კონცერტი და მათ შორის დაუკრეს ჩემი კონცერტი ვიოლონჩელისა და ორკესტრის ფინელმა, ვიოლონჩელისმა და ინდივიდუალმა, ბატონ ვახტანგ მაჭავარიანმა. არაჩვეულებრივი სიამოვნება მივიღე დღეს კონსერვატორიაში, ორკესტრიც ძალიან ლამაზად ჟღერდა და საერთოდ მე ვამაყობ, რომ ასეთი დიდი ხელოვანი ხალხი ყავს, ძალიან მიყვარს ნინო პირადად მე და ვაფასებ ყველაფერს იმას, რაც აკეთებს ჩვენი სახელის გასატანად საზღვარგარეთ, ასევე ბატონ ვახტანგ მაჭავარიანს ვულოცავ. ფესტივალ ღამის სერენადების 2019 წლის სეზონი დასრულდა. აქვე შეგახსენებთ, რომ ღამის სერენადების სამხატვრო ხელმძღვანელები ლიანა და გიორგი ისაკაძეები არიან.